მოგესალმებით დაახლოებით საზოგადოებაო, როგორც ხედავთ, ჩვენს უკან უკვე გაკრულია ბანერი, რაც გვანიშნავს იმას, რომ ხვალ ჩატარდება საქართველოს პროფესიონალური კრივის კავშირის ორგანიზებით, Boxing Group Promotion-თან და სიღნაღის მუნიციპალიტეტის მერიასთან ერთად, გრანდიოზული საკრივო შოუ წნორში. თქვენ თვითონ უკვე ნახეთ აწონვები, მადლობა ღმერთს, რომ ყველამ კარგად ჩააბარა წონა, წონაში არიან და რაც მთავარია, დღის მთავარი დაპირისპირება იქნება ბრძოლა საქართველოს ჩემპიონის ქამარზე. მინდა გითხრათ, რომ ეს არის საქართველოს ჩემპიონის ქამარი განახლებული ახალი დიზაინით, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, რომ რამოდენიმე წელიწადია პანდემიის მერე საქართველოს ჩემპიონის ქამარზე ბრძოლა არ შემდგარა საქართველოში. გამოწვეული იყო პანდემიის შემდგომი მიზეზებიდან გამომდინარე, თუმცა მადლობა ღმერთს, დღეის მდგომარეობით არის საშუალება იმის მივიდა მოკრივეთა რეიტინგები იმ დონეზე, რომ შეგვიძლია უკვე გავათამაშოთ ეს ქამარი და ამ ქამარზე ორი გამორჩეული მოკრივე იბრძოლებს, როგორც თქვენთანაც ნახეთ. ეს არის ქუჩა გიგოლაშვილი, ძალიან გამოცდილი მოკრივე, მოგეხსენება თითოეულ თქვენთანგანს, ვინც აქ ხართ. ხუჩა არის ერთ-ერთი ყველაზე უფრო გამოცდილი დღევანდელი აქტიური მოკრივეებიდან. მისი 94 ბრძოლა იქნება პროფესიონალურ კრივზე, კრივში, წნორში, რაც მე მგონი აპლოდისმენტებს უსაფრთხოებს. ხუჩას განვლილი კარიერა მოწმობს მის უკვე ძალიან ბევრ რამეზე, რომ ბევრის თვისაც მიღწეული, თუმცა მისთვის ძალიან დიდი შანსია ბრძოლა საქართველოს ჩემპიონის ქამარზე და დარწმუნებული ვარ, რომ ყველაფერს გააკეთებს. რაც შეეხება მის მეტოქეს, გელა თეგაშვილი ასევე თქვენთვის ყველასათვის ძალიან კარგად ნაცნობი მოკრივია ქართული კრივის ხომაგებისთვის და გელა არის ახალი თაობის ძალიან მომდევნებული, ძალიან მაგარი მოკრივე და თვითონ თქვენთან იცის, რომ აქვს ყველა პოტენციალი, რომ ჩამოყალიბდეს ქართული კრივის ნამდვილ ვარსკვლავად. ასე რომ, ჩემი აზრით, ეს ინტერესი დიდი ხანია იყო ამ ზონაში, ამ მოკრივეების დაპირისპირება შემდგარიყო და მადლობა საქართველოს პროფესიონალური კრივის კავშირს, მადლობა Boxing Group Promotion-ს და მადლობა სიღნაღის მუნიციპალიტეტის მერიას, რომ აი ეს ბრძოლა საბოლოოდ შედგება. თქვენის ნებართვით მე რამოდენიმე კითხვას დაუსმევ, როგორც ერთ ისე მეორე მოკრივეს და შემდეგ თქვენს თუ გექნებათ რაიმე კითხვები, სიამოვნებით დაგვრჩებული ვარ, არ დაგზარდებიან და გაგვცემენ პასუხს. მოკლედ, პირველ რიგში ისე გთხოვთ, რომ მომავალ საჩემპიონო ქამრის პრეტენდენტებს ტაში დაუკრათ. პირველი კითხვას დავიწყებ მე ხუჩა გიგოლაშვილით, როგორც უფრო გამოცდილი მოკრივით. ხუჩა გიგოლაშვილს ყველა კარგად იცნობს. ხუჩა, შენ თვითონ როგორ ხარ ამ ქამრისთვის მომზადებული ვითხარი და რას ნიშნავს ზოგადად აი ამ საქართველოს ჩემპიონის ქამარზე ბრძოლა შენთვის? ეს არის ყველას ამ ბრძოლისთვის კარგად მოემზადე, როგორც კი გავიგე ამ ბრძოლის შესახებ, ვიდან უკვე დავუკადავად კარგად ვარჩიოთ და კარგად მომზადებული. და რას ნიშნავს უშუალოდ ეს ქამარი, რომ საქართველოს ჩემპიონის ქამარზე შენი გიბრძოლია უცხოეთში მათ შორის WBC ქამარზე, თუმცა საქართველოს ჩემპიონის ქამარზე აქამდე არ ქონდა ნაბრძოლი, რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოში საკუთარი გულშემატკივრების თვალწინ შეძლო და მიიღო შანსი საქართველოს ჩემპიონის ქამარის მოპოვების? რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი ქვეყნის ჩემპიონობა და ჩემი ქვეყნის ქამარი, უფრო ეს მნიშვნელოვანი იქნება და უფრო შემდეს სასიხარულო, ვიდრე სხვა ქვეყნის ქამრები და ასე შემდეგ. ინგლისის ქამარიც მებრძოლია და ძალიან ცოტა მაქვს ეს დაკლებული, რომ გაუგამარჯობა მოიპოვებინა და ნახო, საქართველოში მე მგონი შენ ყველაფერს გააკეთებ ამ ქამრის მოსაპოვებლად. ნახოთ, მოკლედ და გელას უნდა ვკითხო აუცილებლად იგივე კითხვა. გელა, შენ თუ როგორ ვწნობ, თავს რამდენად მნიშვნელოვანია, რომ მოგეცა შესაძლებლობა თან შენ მშობლიურ მხარეში იბრძოლო საქართველოს ჩემპიონის ქამრისთვის? მოგესალმებით. პროექტი ჩემთვის ეს არის ძალიან დიდი ნაბიჯი ჩემს კარიერაში, იმიტომ რომ ხუჩასთან შედარებით არც ისეთი ბრძოლა არ მაქვს, როგორც მოგეცნება და არც დიდად ხუჩასთანი გამოცდილება მომდა. ესეთ გამოცდილ მოკრივესთან უკვე მე ვდგავარ იმზე, თან შენი ქვეყნის ჩემ ქამარზე. ეს არის ჩემთვის ძალიან დიდი ნაბიჯი და ყველანაირად კარგად და მაქსიმალურად მომზადებოდი ამ პროექტისთვის და ძალიან კარგი ფორმაში ვარ ეს ციკლი და ყველაფერს გავაკეთე იმისთვის, რომ ეს ამარი მოხდეს. ხუჩა, შენ უნდა კითხო ისევ, ჩვენ ვიცით და საზოგადოება გიცნობს,
როგორც შედარებით უფრო მსუბუქი ცოლის მოკრივეს, არაერთი გამარჯობა გამოგებული 57 კილოში დამარცხებული ხავს ინგლისის ჩემპიონი, არაერთი ბრძოლა მოგებული, მათ შორის გასული ბრძოლები, თუმცა შენთვის ერთგვარად ახალია, უფრო ზედა ცონაა, 71 კილოში არ აქვს იმდენი ბრძოლები დამარცხული. ხო არ ფიქრობ, რომ ეს რაიმე პრობლემებს შექმნის უშუალოდ ბრძოლის დროს? არანაირად არ ფიქრობ, ერთიც რაც ცონა მომიმატა, უფრო მიადგილდება ბრძოლა რა, ანუ სისწრაფეც მომიმატა და შემდეგ ის გელასთან მეკინება, შემდეგ კითხვა, შემდეგ აღნიშნე რომ ძალიან გამოცდილი მოკრივე იქნება შენი მეტოქე და ნათელია ეს ყველაფერი. მაინც როგორ შეგიძლია შეაფასო, რას ფიქრობ, როგორ ბრძოლაზელი, ხანდელ ბრძოლისგან, შენი აზრით აი აქვე ვარ ყველა, რა შეგიძლია შეუძლია ქუჩას შენ შემოგთავაზოს და რას აპირებ თუ გეტყვი იმის საწინააღმდეგო? რას ვაპირებ ეს კონკრეტულად გეგმა არ მაქვს გაწერებული, თვითონ ბრძოლაში შევხედავ მე რას და როგორ გავაკეთებ. მაგრამ ფუჩასთან ნამდვილად ძინავდა გოგასოლი, ვიცი ეს ძალიან კარგი ბრძოლა იქნება, არც ერთი არ დაუძოგავთავს და ორივე შევეცერი ეს კამარი მოულოდოთ და მაქსიმალურად ისე ვარ განწყობილი, რომ მაქსიმალურად ფუჩასთან და მაქსიმალურად გავაკეთებ მეც. ხუჩა, შეიძლება მეკითხება კიდევ ასეთი კითხვა, შენ გასაგებია რომ ძალიან დიდი გამოცდილება გაქვს, მაგრამ მოგიწევს, გინდა არ გინდა, რა თქმა უნდა, საქართველოსში ვარ და ჩვენ მანამდე ჩვენ პოდკასტებში ვისაუბრეთ კიდეც ამაზე, თუმცა ბევრს აინტერესებს და ალბათ გინდა საზოგადოებრივად ეს კითხვები, რომ შენ მოგიწევს მაინც გელას მშობლიურ მხარეში აი ამ ბრძოლის გამართვა, შენ გულშემატკივარ, რა თქმა უნდა, ჩამოვლენ ვიცი და აპირებენ და ბევრი იქნება, თუმცა ადგილზე მაინც სავარაუდოდ დიდი ალბათობით გელას გულშემატკივრები იქნებიან უფრო მეტი. ეს ყველაფერი ყოველ შემთხვევაში გარკვეული დისკომფორტია და პირადად შეიძლება როგორ ბრძოლასები საქართველოს ჩემპიონის გამოსვლის. ჩემთვის არანაირი გავლენას არ ახდენს ეს, ანუ რამდენი ადამიანი იქნება ჩემსკენ და საერთოდ როცა ვინ შემდგარ და ბრძოლა იწება, უკვე არავის არ უსმენ და ვინც არ ხედავს და ჩემზე არ მიქონდებს ეს არანაირად. მითუმეტეს მშრომელი ვარ რამდენი ქვეყნებში და ბრძოლებს და მეური გასვლაც მარტო გავსვლა და მარტო მიბრძოლია და ეს რავი არანაირად პრობლემა არ არის ჩემს. და უშუალოდ აი ბრძოლის მიმდინარეობაზე რა სიტყვები, როგორ ბრძოლასები გელასთან, უფრო სწრაფი ბრძოლა იქნება, უფრო ახლო ბრძოლა იქნება თუ რაღაც მაინც ხმარზია და რაღაც და ხასიათი ბრძოლის ამ ინტერესებს რას მოგვიგო? რავი, ვფიქრობ რომ ორივე კარგი ბრძოლა გამოგვარა, კარგი სანაპაროები ბრძოლა იქნება. ასეთინასთან ზუსტად ველი მეკა როგორ იქნება, მაგრამ მე კარფორმაში ვარ, ყველაფერს გავაკეთებ და ვფიქრობ რომ კარგად იქნება, ყველაფერი რომ სანახაულის ბევრი მოყვებადი არიან ის ჩვენს მოებას. მეც დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ მართლაც ძალიან მაგარი მოკრივები ხართ ორივე და ბოლოს გელას უნდა ისევ ვკითხო, რა შეგიძლია უთხრა იმ მოყვებელს, იმ შემოგმაგებს, რომლებიც სხვა დაპირებენ, რომ მოვიდნენ, წნორში ჩამოვიდნენ, მოგეხსენება თვალ 18 საათიდან დაიწყება წნორის პარკში ბრძოლები, ჯერ იქნება სარეიტინგო ბრძოლები და მეორე უკვე საჩემპიონო ბრძოლა. რა სათქული საკუთარ მოგმაგებს ამ ბრძოლებში? აუცილებლად მომთანდით, არა მარტო ჩვენის, არა სხვა ბრძოლების თულოსაც ძალიან კარგი ბრძოლებს ახავთ, დაუწყარი საღამო იქნება და ბოლო ბრძოლით დავაგულებდნენ ჩვენ ამ ყველაფერს და არ დაიზოგოთ არც რო მოგძანით აუცილებლად და ამ ყველაფერს გავაკეთებთ ყველა, არა მარტო მე, ყველაზე მეტი რომ ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის რომ გამარჯობა მოიპოვოთ და ყველა გასამარჯვებლად ჩავდივართ და ეს ისეთი ძალიან კარგი ემოციები დაგრჩებათ ამ საღამოში. არინან უერთდები მეც გელას მოწოდებას, ნამდვილად ყველას ქართველი კრივის კომაგებს თხო, ჩვენიერი ამინდია, რაჯობია ქიზიხში, კახეთში გასეირნებას, დათქმით სიღნაღის ძალიან მაგარი ხედებით და საღამოს შემოიარეთ არაჩვეულებრივ გრანდიოზულ საკრებო შოუზე. დარწმუნებული ვარ, რომ თითო თქვენთაგან ის გემოვნება სრულად იქნება დაკმაყოფილებული და ბოლო კითხვა ანალოგიური უნდა დავუსვა ქუჩასაც. ხუჩა, შენ უკვე მთელ საქართველოში ხავს, არა მარტო შენ ჩობრიულ კუთხეში, ახალციხეში, მთელ საქართველოში ხავს კომაგები. შენ რა შეგიძლია უთხრა შენ კომაგებს და რა შეგიძლია შეგირდე მათ? მე ერთადერთი შეგიძლია შევკვირდე, რომ ყველაფერს გავაკეთებ ბრძოლისთვის, გავიმარჯვო და
მოიგო ეს გამარი და რა ვიცი, სხვა დიდი იმედი მაქვს ყველაფერში. დანარჩენი მარტო დრინგზე აი გავიმარჯვებდა, ყველაფერს გავაკეთებდა. რაც მოხდა და გავიმარჯვებდა რაც უშვებ მაგ შესაძლებლობას შეიძლება ვერ გაიმარჯო. ანუ ეგრე წინასწარ ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ რაც უფრო და ჩემ თავში დარწმუნებული ვარ ხოლმე და ისე გავდივარ, უფრო არ მიდის ხოლმე ის და ანუ წინასწარ აღარ ლაპარაკობ ხოლმე არაფერს, მარტო ვარ შრომობ და როცა გავდივარ, ასე შევხედავ შედეგს. ასე უფრო ჩემს მოულოდნელი ახლა ის გამარჯობა, ვიდრე წინასწარ რომ ვილაპარაკო და წინასწარ რომ დავგეგმო, ასე ვიზაო, ისე ვიზაო და ისე შემდეგ. მოდი ღიათავდო ოთხი საკითხი, დანარჩენი რინგზე გადაწყდება. მადლობა ბიჭებს, მადლობა სპორტსმენებს. ველი ძალიან მაგარძოლა. საზოგადოებას თუ გაქვთ რაიმე კითხვები, დარწმუნებული ვარ, რომ ქამრის პრეტენდენტების სიამოვნებით იპასუხებ. როგორც ჩანს, ამოწურეთ საკითხი ფაქტიურად. აპლოდისმენტები ბიჭებს და ისვეთ ბატონო. არა, როგორ ვიკადრე? მე გავთი კიდევ თუ არ იქნება ზურაში კარპოზიაზე თუ დავწერე. შესაძლო. არ გამოვიწყა, არა. გამოვიწყე, არ გამოვიწყე. არა, ეხა პირობას ვერ მოხსენ, მაგრამ გამოვიწყით, არ გამოვიწყა. შეიძლება სიტყვა. ეხა რეჟიში მოგავშიგე, რომ ყველაფერი შესაძლებელია. ივი გამოვიწყა. გამოიწვით, არ გამოიწვით. მუშაობდი სპეციალურად, სამუშაოზე დაბრუნდი. საიდუმლოს მოვაქცევი.